Георги Цабадзе სახელობის საესტრადო კონკურსის შესარჩევი ტური დაიწყო ღონისძიების პირველ ეტაპზე ახალგაზრდა მუსიკოსების შერჩევა დახურულ კარსმიღმა მიმდინარეობდა. Კონკურსი ხელოვნების აკადემიის ორგანიზებით უკვე მეორე წელია იმართება. Წლევანდელ კონკურსში მონაწილეობას 100 მეტი მონაწილე იღებს. Გამარჯვებულების ვინაობა 25 ივნის თუმანიშვილის თეატრში გამართულ გალა კონცერტზე გამოვლინდება. Ბოლო პერიოდში ქართულ ესტრადაზე თუ პატარებში თუ დიდებში გაჩნდა რეპერტუარის პრობლემა. Ჩვენ გადავწყვიტეთ, რა ის მივიწყებული რეპერტუარი ბატონი გოგის გამოგვეტანას აშკარაოზე და ბავშვებს დაეწყოთ კარგი ქართული სიმღერის სიმღერა. რეგულარად მნიშვნელოვანი კომპოზიტორი იყო გიორგი ცაბაძე საქართველოში, რომ ჩვენთვისაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის დღესდღეობით, რომ ავარჩიოთ ზუსტად ის ლაურეატები, რომლებიც მთელი ცხოვრების მანძილზე ატარებენ ამ წოდებას.